უკაცრავად ბოლო გასული რომელია? ჩვენი ყოფებით ანაკლიაში, სადაც ჯემ ფესტი გახსნა პოლ ვან ძიუკმა. აუ მაგარია ბოლიჩი. აუ აქ ჩემი ადგილია, მე ვცეკვავ რა. ჩემ არ შე კარბრენერს, მე გულაო ბაგერ რა. აი აი რანელებიც გულაობენ. ოღონ თავისთვის მანქანაში რა. ეს არის ყველაზე პოპულარული ადამიანი რა ჩემ ვიდეოებში. ყველგან იჭიტება რა. და დამყვებ, ანუ ტელევიზიას ხო დაყვება ლოგო ეს? აი ეგრე არის ეს რა. ერთი სტეიჯი აქ ეს, სადაც არის წყალში გასულების კამანდა რა. Mix your sex. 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 Mix. Марджена, марцхена, марджена. Савида. Савида. Ида, ида 2 საათი ვაკეთებ ამას. ეს ის არის, რა გვიძავს შეჩება აი ტელეფილიში რო გათავო. So you do a close up to see what is wrong. კაი, კაი, მეც გადამიღე რა აი. ფეისი, ანუ ზღვის გალერი რა. იცი რა მაგ მიღებული? ავეჯი მივიღე. ო, არა, ნებაუდი. ანა მუსკაგლასის დაკუზე როგორ შეყავთო? ამათ ისიც ჯარში რას უშვებოდით? დიჯეი ძალიან მაგარი ხარ, დიჯეი სახოლ, დიჯეი ვისო ჯახში ჩვენ შეხვალ. აუ რა მაგრა სწორებს, მაგარი ხელი მუსიკა, ფენოვანის ცომი. ჩვენ წინაშია გერმანიის დამსახურებული არტისტი ანა შნეიდერი. Thank you very much. This is like a schlager.